კიდევ ერთხელ მოგესალმებით, ხურებთ ახალამებს 4-ზე, მე ქეთი მამრიკიშვილი ვარ. გენერალურმა პროკურორმა დეპუტატებს გასული წლის საქმიანობის ანგარიში წარუდგინა. ყურადღება გაამახვილა ნარკოტიკული დანაშაულზე, ტრეფიკინგზე, არასრულწლოვანთა მიმართ ჩადენილ დანაშაულზე, ქალთა მიმართ და ოჯახში ძალადობაზე, პირადი ცხოვრების ხელშეუხებლობასა და ეკონომიკურ დანაშაულებზე. ამასთან ისაუბრა უცხო ქვეყნების სამართალდამცავ უწყებებთან, საერთაშორისო ორგანიზაციებთან და პარტნიორ სტრუქტურებთან თანამშრომლობაზე. გიორგი გვარაკიძემ ყურადღება გაამახვილა კორუფციულ დანაშაულზეც და აღნიშნა, რომ 2025 წელს მზარდი იყო კორუფციულ დანაშაულზე რეაგირების შედეგები. ანგარიშის გაცნობის შემდეგ გენერალურ პროკურორს დეპუტატებმა კითხვებით მიმართეს. ანა შანიძე გვერდდება თემის დეტალებით პირდაპირ ეთერში. ანა, გისმენთ. კითხვა-პასუხის ფორმატში ყველაზე აქტიური გახარიას პარტიის წევრები აღმოჩნდნენ, რომლებმაც გენერალურ პროკურორს შეკითხვები ძირითადად ქვეყნიდან გაქცეულ ლიდერთან დაკავშირებით დაუსვეს. გახარიას თანაგუნდელებს შალვა პაპუაშვილმა პარლამენტის რეგლამენტი შეახსენა, რომლის მიხედვითაც საკანონმდებლო ორგანოში კონკრეტულ მიმდინარე სისხლის სამართლის საქმეებთან დაკავშირებით საუბარი ვერ იქნება. მოგვიანებით თავად გენერალურმა პროკურორმა განმარტა, რომ როგორც 20 ივნისის საქმეზე, ასევე ჩორჩანას ეპიზოდთან დაკავშირებით ბრალდების მხარეს ყველა მტკიცებულება და არგუმენტი სასამართლოში აქვს წარდგენილი და აღნიშნულ სისხლის სამართლის საქმეზე მსჯელობა სწორედ სასამართლოში უნდა წარიმართოს. თუმცა მანამდე გახარიას თანაგუნდელებს საკუთარი ლიდერის მიმართ წარდგენილი ბრალის ფორმულირების მოსმენა მოუწიათ. ამასთან დაკავშირებით კითხვების დასმის უფლება როგორ შეგვიზღუდეთ? აბა ეხლა რა ვაკეთოთ? შეკრებამ გამოკლებაში, რა ვიცი, კვადრატული ფესვის გამოყვანაში ვიმეცადინოთ ამ ციფრების? არ შეიძლება დაესვას კითხვა კონკრეტული სისხლის სამართლის საქმის გამოძიებასთან, ერთი, სასამართლოს განხილვასთან, მეორე, საქმის ცალკეულ გარემოებთან დაკავშირებით. გიორგი გახარიას ჩორჩანაში ქართულ ტერიტორიაზე საგუშაგოს, პოლიციის საგუშაგოს ჩადგმაზე აქ წარდგენილი ბრალი. გთხოვთ გვიპასუხოთ, რამდენად სწორად მიგაჩნიათ და როგორ მიგაჩნიათ ეს ემსახურება თუ არა ეროვნულ ინტერესებს? დაასახელეთ ერთი მტკიცებულება. პირდაპირ მტკიცებულება, თუნდაც ვიდეო მტკიცებულება, რომელიც ადასტურებს, რომ გიორგი გახარიამ აი ამ საკითხებს საუბრობდი კონკრეტულ სისხლის სამართლის საქმეებთან დაკავშირებით, თქოთ კითხვები ნუ იქნება. მათ შორის მით უმეტესად ეს მიკერძოებულად არის თქვენთვის. მე მგონი თქვენთვისაც პოლიტიკურად არ არის სწორი, რომ მაინც და მაინც თქვენთვის საინტერესო საკითხზე კითხოთ. მტკიცებულების დასახელების და განხილვის საკითხი აქ არ არის. არა, ხო და კონკრეტულ სისხლის სამართლის საქმეს განიხილავთ და ეს საკითხი განიხილება სასამართლოში, ყველა მტკიცებულები იქ არის და თქვენ რა გინდათ გენერალურ პროკურორი, რა თქმა უნდა, ხოლმე გიმტკიცოთ, ვინ როგორი დამნაშავე არის და იმ ადამიანების უფლებაც უნდა გაითვალისწინოთ, ვისაც პასუხის შესაძლებლობა არ ექნება. გიორგი გახარია, როგორც შინაგან საქმეთა მინისტრმა და ამასთან ერთად იყო უსაფრთხოების საბჭოს მდივანი და მუდმივი წევრი ამავე საბჭოსი, ეროვნული უსაფრთხოების საბჭოს უფლებამოსილების იგნორირებით მოახდინა და მთავრობის მეთაურთან შეუთანხმებლად, ასევე სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურთან კოორდინაციის და ევროკავშირის სადამკვირვებლო მისიის ინფორმირების გარეშე მიიღო გადაწყვეტილება საოკუპაციო ხაზის გასწვრივ სოფელ ჩორჩანასთან საგუშაგოს აღმართვის შესახებ. ვიცით ეს ფაქტი ჩვენ ყველამ, რამაც გამოიწვია შეერაღულ ფორმირებაში მყოფმა პირებმა დაიკავეს გარკვეული სიმაღლეები საქართველოს მიერ კონტროლირება ტერიტორიაზე. და ამ დროს საოკუპაციო ძალების კონტროლ ქვეშ მოიქცა დაახლოებით 100 ჰექტარამდე ტყის მასივი. მოდით ესე გავაკეთოთ რა, ეხა თქვენ იკითხეთ, მე გაგეცით პასუხი, მაგრამ ისე გამოგვდის, რომ აქ ჩვენ გიორგი გახარიას სასამართლო პროცესს ვერ გავმართავთ. სასამართლო პროცესი მიმდინარეობს და მე მგონი ესე ჯობია, რომ დაველოდოთ ჩვენ სასამართლოს გადაწყვეტილებას, იმიტომ რომ ჩვენი პოზიცია, პროკურატურის ოფიციალური პოზიცია, როგორც ჩორჩანას საქმეზე, მოდი აქვე ვიტყვი 20 ივნისის საქმეზე, ჩვენ წარდგენილი გვაქვს სასამართლოში და იგივე უნდა გავიმეორო, რასაც ჩვენ სასამართლოში ვამტკიცებთ. ამიტომ ჯობს თუ ეს ეხა მე პოლიტიკურ დებატებში თქვენთან ვერ შემოვალ ვერც ერთ შემთხვევაში და კონკრეტულ სისხლის სამართლის საქმე არის ორივე და ამაზე ვსაუბრობთ და მე ვფიქრობ, რომ ეს პროცესი, სადაც მიმდინარეობს,
იქ უნდა გადავიტანოთ. მე მგონი აი ამ მომენტმაც კარგად გვაჩვენა თუ რატომ არის ეს შეზღუდვა საქართველოს პარლამენტის რეგლამენტში, რომ არ იყოს განხილვა კონკრეტული სისხლისამართლის საქმეებისა. იმიტომ რა თქმა უნდა პროკურორი ისაუბრებს ბრალდების შინაარსზე, თქვენ ამ შემთხვევაში ბატონ იქიდან გამომდინარე რომ ბატონი გახარეს ადვოკატები ბრძანდებით და კითხვა იმიტომაც დასვით ადვოკატებად გამოდიხართ, თუ სხვა შემთხვევაში გამოსარჩელებელია შეიძლება არ ყავდეს ბრალდებულ პირს ასე თქვა დარბაზში და რა გამოდის ახლა თქვენი თქმით ეს სწორია და მე მაშინ მოსამართლე უნდა ვიყო ჩაქუჩი კი მაქვს და მაშინ მე მოსამართლეს როლი უნდა ვითამაშო და გადავწყვიტოთ მაშინ პარლამენტის დარბაზში და გამოვიტანოთ განაჩენები. აი ესე არის, ამიტომ არის ეს შეზღუდვა და არასწორი ასე ვთქვათ სისხლისამართლის საქმეების შინაარსზე საუბარი. კითხვა-პასუხის ფორმატამდე გენერალურმა პროკურორმა დეპუტატებს გასული წლის საქმიანობის ანგარიში წარუდგინა და ისაუბრა უწყების ყველა პრიორიტეტსა თუ გამოწვევაზე. ანგარიშის დასაწყისში გიორგი კვარაკიძემ აქცენტი გააკეთა დანაშაულების სტატისტიკასთან დაკავშირებით. სტატისტიკის მიხედვით სამართლებრივი დევნის მაჩვენებლით პირველ ადგილზე ნარკოტიკული დანაშაულია. განიმარტა, რომ კანონი მკაცრია რეალიზატორებთან დაკავშირებით, რაც შეეხება ქურდული სამყაროს წინააღმდეგ ბრძოლას. გენერალური პროკურორის თქმით, კანონიერი ქურდობის ფაქტზე სისხლის სამართლებრივი დევნა 18 პირის მიმართ დაიწყო, რაც 260% აღემატება წინა წლის მაჩვენებელს. როგორც აღნიშნე, ნარკოტიკული დანაშაული ყველაზე გავრცელებული დანაშაულების სათავეშია და პირველ ადგილს იკავებს დევნის დაწყების მაჩვენებლით. ქვეყნებს შორის ადამიანებისა და ტვირთების გადაადგილების გამარტივებამ და ორგანიზებული დანაშაულებრივი ქსელების გლობალიზაციამ ხელი შეუწყო ნარკოტიკული საშუალებების გავრცელებისა და ნარკოტიკული საშუალების მოხმარების ზრდას. სწორად დაგეგმილი და აღსრულებული ოპერატიული საგამოძიებო და საპროკურორო თანამშრომლობის შედეგად 2025 წელს წინა წელთან შედარებით 109%-ით გაიზარდა 260 მუხლით პასუხისმგებაში მიცემულ პირთა რაოდენობა და 6122 პირით განისაზღვრა. ნარკოტიკული საშუალებების გასაღების ფაქტებზე სისხლისამართლებლური დევნა დაიწყო 546 ნარკორეალიზატორის მიმართ, რაც წინა 5 წლის მონაცემთან შედარებით უპრეცედენტოდ მაღალი მაჩვენებელია. მათ შორის გამოვლინდა ნარკოტრაფიკში ჩართული უფრო მეტი უცხოელი. აღსანიშნავია, რომ ამ დანაშაულებზე 2025 წლის სისხლისამართლებლური დევნის მაჩვენებელი აღემატება წინა 5 წლის ანალოგიურ მონაცემებს. რაც ერთმნიშვნელოვნად ხაზს უსვამს დანაშაულის წინააღმდეგ ბრძოლის გამკაცრებულ და შედეგიან პოლიტიკას. ბოლო წლებში თაღლითობის ჩადენის მაჩვენებელი მაღალია და დევნის დაწყების მაჩვენებლით დანაშაულთა პირველ ათეულში იკავებს ადგილს. თაღლითობა კომპლექსური დანაშაულია და მასზე რეაგირებას დრო და სათანადო უნარჩვევები სჭირდება. სწორედ ამიტომ 2025 წლის ბოლოს თბილისის პროკურატურაში შეიქმნა თაღლითობის სისხლისამართლის საქმეებზე საპროცესო ხელმძღვანელობის სამმართველო, რომლის კომპეტენციას განეკუთვნება შინაგან საქმეთა სამინისტროს სპეციალიზებული დანაყოფის წარმოებაში არსებულ სისხლისამართლის საქმეებზე საპროცესო ხელმძღვანელობა და სახელმწიფო ბრალდების მხარდაჭერა. 2025 წელს თაღლითობის ფაქტზე სისხლისამართლებრივი დევნა დაიწყო 655 პირის მიმართ. ქურდული სამყაროს წინააღმდეგ ბრძოლის წლიური შედეგებით ცხადყოფს სწორი და შედეგიანი მეთოდების გამოყენების პრაქტიკას. კანონიერი ქურდობის ფაქტზე სისხლისამართლებრივი დევნა 18 პირის მიმართ დაიწყო, რაც 260%-ით აღემატება წინას წლის მაჩვენებელს. 67 პირს განესაზღვრა ბრალდებული სტატუსი ქურდული სამყაროს წევრობისათვის, რაც 235%-ით აღემატება წინა წლის მაჩვენებელს. 1140%-ით მოიმატა კანონიერი ქურდისთვის, ქურდული სამყაროს წევრისთვის მიმართვის გამო პასუხისმგებაში მიცემულ პირთა რაოდენობამ და განისაზღვრა 85 ბრალდებულით. 54 პირის მიმართ დაიწყო დევნა და 440%-იანი ზრდა დაფიქსირდა ქურდული სამყაროს საქმიანობის მხარდაჭერის ფაქტებზე. 2025 წლის ანგარიშის წარდგენისას გენერალურმა პროკურორმა ისაუბრა კორუფციული დანაშაულის შესახებაც და აღინიშნა, რომ 2025 წელს მზარდი იყო კორუფციულ დანაშაულზე რეაგირების შედეგები. წინა 3 წელთან შედარებით გასულ წელს ყველაზე მაღალი იყო გამოძიების დაწყების მაჩვენებელი. კორუფციულ დანაშაულზე გამოძიებისა და სისხლისამართლებლური დევნის ეფექტიანობის გასაზრდელად 2025 წელს სტრუქტურული რეფორმის ფარგლებში კორუფციულ დანაშაულზე სისხლისამართლებლური დევნის სამმართველოს ბაზაზე შეიქმნა კორუფციული დანაშაულის წინააღმდეგ ბრძოლის დეპარტამენტი. წინა 3 წელთან შედარებით 2025 წელს ყველაზე მაღალი იყო გამოძიების დაწყების მაჩვენებელი და 230 საქმით განისაზღვრა, ხოლო ბრალდებულ პირთა რაოდენობამ 125-ს მიაღწია. გაიზარდა სასამართლოს მიერ შემაჯამებელი გადაწყვეტილების გამოტანის მაჩვენებელიც და შავრი დაიდო 84 პირს.
ხაზგასასმელია, რომ 82 ბრალდებული კორუფციული დანაშაულის ჩადენისას დასაქმებულნი იყვნენ საჯარო სამსახურებში, მათ შორის 13 ბრალდებული დანაშაულის ჩადენისას იყო მაღალი თანამდებობის პირი. კორუფციასთან ერთად აუცილებლად უნდა ვახსენოთ ფულის გათეთრების და საქონლის ლეგალური ბრუნვის წესის დარღვევის წინააღმდეგ ბრძოლის პრიორიტეტული მიმართულებები, რომლის შედეგიანობა ხელს უწყობს ქვეყნის ეკონომიკური სისტემის სტაბილურობასა და სოციალურ-ეკონომიკურ განვითარებას. ეს დანაშაულები არალეგალურ მატერიალურ სარგებლობთან დაკავშირებული დანაშაულებია, რაც აისახა კიდეც ფულის გათეთრების ფაქტებზე ამოღებული და დაყადაღებული აქტივების ღირებულებაში, რომელიც აღემატება 201 მილიონ ლარს. კონფისკაციას დაქვემდებარებული აქტივები კი 75 მილიონ ლარზე მეტია. მათ შორის პირველად ჩამორთმეული იქნა 19.4 მილიონი ლარის ღირებულების კრიპტოვალუტა. პროკურატურისა და საგამოძიებო ორგანოების ძალისხმევით მარტო ფულის გათეთრების ფაქტებზე 170 დაზარალებულისთვის და სახელმწიფოსთვის ანაზღაურებულია 59 მილიონ ლარზე მეტის ზიანი. გენერალურმა პროკურორმა ისაუბრა კიბერდანაშაულების მიმართულებითაც გიორგი კვარაკიძის განცხადებით 2025 წელს წინა 5 წელთან შედარებით ყველაზე მაღალი იყო კიბერდანაშაულის ფაქტებზე დევნის დაწყების მაჩვენებელი. კიბერდანაშაულისთვის მსჯავრდაბნებს კი სახელმწიფოს სასარგებლოდ დანაშაულებრივი გზით მოპოვებული 3 მილიონ ლარზე მეტის ღირებულების ფულადი თანხა და ვირტუალური აქტივი დაუბრუნდათ. პრაქტიკაც ხატყობს, რომ კიბერდანაშაულის ჩასადენად ტექნოლოგიურად დახვეწილი რთული მეთოდები და საშუალებები გამოიყენება. სულ უფრო ხშირად კიბერდანაშაულები ორგანიზებული დანაშაულის სტატუსით ოპერირებენ. დანაშაულებრივი კვალის დაფარვის შესაძლებლობები კი ყოველდღიურად იხვეწება. მიღებულ სარგებელს სულ უფრო ხშირად აკონვერტირებენ ვირტუალურ აქტივებად, რაც ხელს უშლის დანაშაულის ჩამდენ პირთა იდენტიფიცირებას, ნიღბავს დანაშაულებრივი გზით მოპოვებული თანხების წარმომავლობას და ართულებს მიდევნებას. ამ გამოწვევის საპასუხოდ საქართველოს პროკურატურა წარმატებით თანამშრომლობდა ვირტუალური აქტივების სერვის პროვაიდერებთან, საერთაშორისო თანამშრომლობის უწყებათა შორის ქსელებთან, რათა გამოძიებისთვის მნიშვნელოვან ინფორმაციაზე ხელმისაწვდომობა უფრო სწრაფი და შედეგიანი გახდეს. შედეგად 2025 წელს წინა 5 წელთან შედარებით ყველაზე მაღალი იყო კიბერდანაშაულის ფაქტებზე დევნის დაწყების მაჩვენებელი და შეადგინა 246 პირი. კიბერდანაშაულისთვის მსჯავრდებულებს კი სახელმწიფო სასარგებლოდ ჩამოერთვა დანაშაულებრივი გზით მოპოვებული 3 მილიონ ლარზე მეტის ღირებულების ფულადი თანხა და ვირტუალური აქტივი. გაზრდილი მიგრაციის გათვალისწინებით განსაკუთრებით საყურადღებოა ტერორიზმის გლობალური საფრთხეებიც. ტერორიზმის წინააღმდეგ ბრძოლის მნიშვნელობიდან და მისგან მომდინარე საფრთხეების გამო პროკურატურა ატარებს საერთაშორისო თანამშრომლობაზე დაფუძნებულ მკაცრ სისხლის სამართლის პოლიტიკას. მკაცრია მიდგომები უკანონო მიგრაციასთან დაკავშირებული დანაშაულის მიმართაც, რომლის ჩამდენთა 80%-ზე მეტი უცხო ქვეყნის მოქალაქე იყო. შესაბამისად, ქვეყნიდან მათი დროული გაყვანისათვის მნიშვნელოვანია ქმედითი საკანონმდებლო რეგულაციის არსებობა. 2025 წელს საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსს დაემატა სასჯელის ახალი სახე, უცხოელის საქართველოდან გაძევება და შემოსვლის აკრძალვა, რომელიც პრაქტიკაში უკვე აქტიურად გამოიყენება. 2025 წელს წინა 5 წელთან შედარებით უპრეცედენტოდ მაღალი იყო სისხლის სამართლებრივი დევნის დაწყების მაჩვენებელი საქართველოს სახელმწიფო საზღვრის უკანონო კვეთასთან დაკავშირებულ დანაშაულებზე, რამაც 659 პირს მიაღწია. დანაშაულის გამოვლენისა და მასზე რეაგირების მექანიზმის გაუმჯობესება მნიშვნელოვნად განაპირობა სახელმწიფო უწყებების კოორდინირებულმა თანამშრომლებამ, ოპერატიული მექანიზმების აქტიურად გამოყენებამ და დროულობამ. პლენარულ სესიამდე გენერალურ პროკურორს იურიდიულ და ადამიანის უფლებათა დაცვისა და სამოქალაქო ინტეგრაციის კომიტეტების გაერთიანებულ სხდომაზეც მოусმინეს. მადლობა ანა შანიძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში. სიჩქარის გადაჭარბებისთვის დადგენილი ჯარიმების შემცირების შესახებ საკანონმდებლო ინიციატივას პარლამენტი დღეს მეორე მოსმენით განიხილავს. 15-დან 50 კმ/სთ-მდე სიჩქარის გადაჭარბებაზე ჯარიმები მცირდება, 50 კმ/სთ-ით და მეტის გადაჭარბების შემთხვევაში კი უცვლელი დარჩება 300 ლარიანი ჯარიმა შენარჩუნდება. ცვლილება ეხება ქულების სისტემასაც. კანონპროექტი პარლამენტში დაჩქარებული წესით განიხილება. ჩვენ მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ ეს სიჩქარის ასე ვთქვათ გასაკონტროლებლად ვთქვათ გადაგვეხედა ჯარიმებისთვის და გაიზარდა ეს ჯარიმები. თუმცა ამას შედეგი ვერ მოგცა. ჩვენ ვნახეთ, რომ ისევ სტატისტიკა ისევ ასე გრძელდება, რომ არის ხშირი საავარიო სიტუაციები, დაშავებული ჩვენი მოქალაქეები, სხვაერთ იყო არაერთი. აქედან გამომდინარე მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ ისევ გადაიხედოს და გარკვეულწილად, ასე ვთქვათ, სიჩქარის მატებაზე იქ არის სრული
ასე ვთქვათ, კრიტერიუმები ფაქტობრივად ნახევრდება. ზოგ შემთხვევაში კიდევ უფრო მეტადაც იკლებს საჯარიმო სანქციები. კანონმდებლები დღეს უცხოელთა და მოქალაქეობის არმქევნა პირთა სამართლებრივი მდგომარეობის შესახებ კანონში შესატანცვლებებს მეორე მოსმენით მუხლობრივად შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილესთან ერთად იმსჯელებენ. შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ მომზადებული ინიციატივის მიზანი უცხოელების საქართველოში შემოსვლის, ცხოვრებისა და ქვეყნიდან გაძევების წესების უფრო მკაფიოდ განსაზღვრა და გამარტივება. ცვლილებათა პაკეტის მიხედვით მოქალაქეობის მიღების მიზნით ფიქციური ქორწინება სისხლის სამართლის წესით დასჯადი ხდება. ასევე უცხოელი სტუდენტებისთვის წესდება ენობრივი ბარიერის ცენზი და მთავრობა დაადგეს კონკრეტული დოკუმენტების ჩამონათვალს, რომელიც მიჩნეული იქნება ქვეყანაში უცხოელების მიერ სწავლის გაგრძელების საფუძვლად. საკანონო პროექტი დაჩქარებული წესით განიხილება. ეს უკანონო მიგრაციები ერთ-ერთ გამოწვევა და პრობლემად რჩება. ჩვენთანაც საქართველოში ძალიან დიდი ასე ვთქვათ, რაოდენობა იყო უკანონო მიგრანტების. თქვენ იცით, რომ უკვე წელზე მეტია, უკვე ხდება ყოველდღიურად უკანონოდ ვინც არის არალეგალურად ვინც იმყოფება საქართველოში, ასე ვთქვათ, დაკავება და შემდეგ დეპორტაცია მათი. თუმცა მეორე მიმართულებაც არის, სადაც არის ფიქტიური ქორწინებები, თქვენ იცით, რომ იქ სადაც არის ვთქვათ, შერეული ოჯახები, შემდეგ უკვე მეუღლის აკუთვნილება, რომ მუდმივი ბინადრობა მოიპოვოს საქართველოში და ეს არის არაჯანსაღად გამოყენებული. აქედან გამომდინარე, ჩვენ გადაიხედება ეს მიმართულებაც და მათ შორის სტუდენტების ნაწილშიც. 4 ოქტომბრის საქმეზე ბრალდებული კიდევ 4 პირი სასამართლომ დამნაშავეცნო. ნანა სანდრა 7 წლით, ანტონ უპერსა და აბო ნავერიანს კი 5 წლით თავისუფლების აღკვეთა მიესაჯათ, ხოლო მეყანწიშვილს 5,000 ლარიანი ჯარიმა. გამოძება მათ ჯგუფური ძალადობის ორგანიზებას, სახელმწიფო ხელისუფლების დამხობისკენ მოწოდებას და განსაკუთრებული მნიშვნელობის ობიექტების ხელში ჩაგდებას ედავება. ველოდებოდი გამზადებული ვიყავი ყველანაირად, რომ დღეს საპატიმრო დაწესებულებაში ამოვყავდი თავს. გამამტყუნებელი განაჩენია და რო გითხრათ, რომ ძალიან მიხარია, არა, მაგრამ მიხარია ის, რომ მე ჩემ თანამებრძოლებთან ერთად შევძლებთ ბრძოლის გაგრძელებას გარეთ და კიდევ უფრო მეტი ძალისხმევით და კიდევ უფრო მეტი უკომპრომისობით. ვერანაირად ვერ შევაფასებ ამას მე როგორც ობიექტურ გადაწყვეტილებას. ეს არ არის სამართლებრივი პროცესი, ეს არის პოლიტიკური დაპრესვის მცდელობა. განაჩენი არის უკანონო და ბუნებრივია ეს გასაჩურდება სააპელაციო წესით. ჩვენ აუცილებლად გავასაჩივრებთ სააპელაციო სასამართლოში აღნიშნულ განაჩენს და ვიბრძოლებთ იმისთვის, რომ დამტკიცდეს ნანა სანდერის უდანაშაულობა. ნანა სანდერს როგორც მოგეხსენებათ, განესაზღვრა თავისუფლების აღკვეთა 7 წლის ვადით, ორ ბრალდებულს, რომელიც უშუალოდ მონაწილეობდა ჯგუფურ ძალადობაში, მათ განესაზღვრათ 5 წლის თავისუფლების აღკვეთა, ხოლო მარიამ მეყანწიშვილს საშელად განესაზღვრა ჯარიმა 5,000 ლარის ოდენობით. როგორც მოგეხსენებათ, მშავრდებულთა ქმედებები სხვადასხვა კატეგორიის იყო და სწორედ აღნიშნულით არის განპირობებული სხვაობა საშელებს შორის. რაც შეეხება მარიამ მეყანწიშვილს და მასთან მიმართებით დადგენილ განაჩენს, მოგახსენებთ, რომ მუხლი ითვალისწინებდა ალტერნატიული სახით სხვადასხვა საშელებს, მათ შორის თავისუფლების აღკვეთასაც, მას შემდეგ, რაც გავეცნობით სასამართლოს გადაწყვეტილებას საშელის დასაბუთების ნაწილში, მივიღებთ გადაწყვეტილებას მისი გასაჩივრების თაობაზე. 4 ოქტომბრის საქმეზე დღეს კიდევ ერთი პროცესი გაიმართა. დაკავებული 13 პირი საბა კორძაია, გიორგი კირვალიძე, კობა ეპიტაშვილი, კახაბერ კვაჭანტირაძე, სიმონ მახარაძე, გია თოლორაია, ავთანდილ თოფჩიშვილი, მიხეილ თოლორაია, იური ლობიძე, გიორგი ტალახაძე, დავით გიუნაშვილი, მანუჩარ მიქელაძე და ბექა მაჭავარიანი სასამართლომ დამნაშავეცნო, თუმცა 12 საპროცესო შეთანხმება გაუფორდა. მხარეებს შორის მიღწეული საპროცესო შეთანხმების მიხედვით ისინი 1 წელი პატიმრობას მოიხდიან და 3 წელი კი პირობითი მსჯავრის ქვეშ იქნებიან. საპროცესო შეთანხმება განსხვავებული პირობით დაუმტკიცა და ერთადერთ ბრალდებულ საბა კორძაიას ის სხვა საქმეზე მსჯავრდებულია, მას 1,5 წლით აქვს თავისუფლების აღკვეთა მისჯილი, მას სწორედ ამ ვადით განესაზღვრა აღნიშნულ საქმეზე საპატიმრო სასჯელი და 3 წლით პირობითი მსჯავრი. საპროცესო შეთანხმებაზე ორი თქვა მანუჩარ მიქელაძემ, რომელსაც 5 წლით თავისუფლების აღკვეთა მიესაჯა. საბა კორძაიას და მანუჩარ მიქელაძის გარდა 11 ბრალდებული პენიტენციურ დაწესებულებას 4 თვეში დატოვებს. რაც მთავარი არის შემოთავაზებული პირობები ჩვენ შემთხვევაში იყო როგორც მიხეილ თოლორაიასთვის, ასევე გია თოლორაიასთვის მისაღები. დამტკიცდა საპროცესო შეთანხმება შემდეგი პირობებით: 1 წელი და 6 თვე რეალური სასჯელი და 3 წელი პირობით.
დანარჩენ ბრალდებულებთანაც უკვე დამტკიცდა საპროცესო შეთანხმება ოღონდ განსხვავებული პირობით. აღიარებდნენ სრულად ჩადენილ დანაშაულს და ითხოვდნენ საპროცესო შეთანხმების გაფორმებას კონკრეტული პირობებით. ჩვენ შორის გაფორმებული იქნა საპროცესო შეთანხმება 11 მათგანი ცნობილი იქნა დანაშაულით წარდგენილ ბრალდებაში და განისაზღვრა 1 წელი თავისუფლების საკვეთა 3 წელი პირობითი, 1 მათგანი ცნობილი იქნა დანაშაულით წარდგენილ ბრალდებაში და განისაზღვრა 1 წელი და 6 თვე თავისუფლების საკვეთა 3 წელი პირობითი. ერთმა ბრალდებულმა არ მოგმართა უარი თქვა საპროცესო შეთანხმების გაფორმებაზე, მის მიმართ გამოვიდა განაჩენი არსებით და მიესაჯა 5 წელი თავისუფლების საკვეთა. ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურმა ორგანიზებული დანაშაულებრივი ჯგუფის 17 წევრი დააკავა, 3 პირის მიმართ კი ძებნა გამოცხადდა. საქმე შეეხება 53 მილიონ ლარზე მეტი ღირებულების ფსიქოტროპული წამლებით უკანონო ვაჭრობას. გამოძიების ინფორმაციით ფართომასშტაბიანი ქსელი, რომელიც ეგრეთ წოდებული სააფთიაქო ნარკომანიის გავრცელებას უწყობდა ხელს, ქვეყანაში 2018-25 წლებში მოქმედებდა. პროცესს ორგანიზებას უწევდნენ ფსიქოტროპული მედიკამენტების იმპორტიორი კომპანიების ხელმძღვანელები. იმპორტიორი კომპანიებიდან მედიკამენტები დოკუმენტურად ფორმდებოდა ფიქტიური ფარმაცევტული კომპანიების სახელზე. რეალურად კი მედიკამენტები ყოველგვარი რეცეპტისა და შესაბამისი ნებართვის გარეშე მაღალი ფასნავატით იყიდებოდა ისეთ ობიექტებში, რომლებსაც აფთიაქის სტატუსიც კი არ გააჩნდათ. ბრალდებულთა შორის არიან სამედიცინო და ფარმაცევტული საქმიანობის რეგულირების სააგენტოს ყოფილი მაღალი თანამდებობის პირები. საქმეზე ჩატარდა 1000-ზე მეტი გამოძიებო და საპროცესო მოქმედება. დაკავების გარეშე ბრალდება წარედგინა 11 ფიზიკურ პირს, რომლებმაც ითანამშრომლეს გამოძიებასთან და ხელი შეუწყოს მასშტაბური დანაშაულებრივი საქმის გამოვლენას. ასევე სისხლის სამართლებრივი დევნა დაიწყო საქართველოში რეგისტრირებული 24 იურიდიული პირის მიმართ. ბრალდებულებს 9-დან 11 წლამდე პატიმრობა ემუქრებათ. გამოძიები დადგინდა, რომ ფართომასშტაბიანი ქსელი, რომელიც ეგრეთ წოდებული სააფთიაქო ნარკომანიის გავრცელებას უწყობდა ხელს, ქვეყანაში 2018-2025 წლებში მოქმედებდა. პროცესს ორგანიზებას უწევდნენ ფსიქოტროპული მედიკამენტების იმპორტიორი კომპანიების ხელმძღვანელები. დანაშაულებრივი საქმიანობის დასაფარად იმპორტიორი კომპანიებიდან მედიკამენტები დოკუმენტურად ფორმდებოდა ფიქტიური ფარმაცევტული კომპანიების სახელზე, რომლებიც წინასწარ იყო რეგისტრირებული მათთან დაკავშირებულ პირებზე. რეალურად კი აღნიშნული მედიკამენტები ყოველგვარი რეცეპტისა და შესაბამისი ნებართვის გარეშე მაღალი ფასნამატით იყიდებოდა მთელი ქვეყნის მასშტაბით, ისეთ ობიექტებში, რომლებსაც აფთიაქის სტატუსიც კი არ გააჩნდათ. გამოძიების ამ ეტაპზე დადგენილია, რომ ფსიქოტროპული მედიკამენტებით უკანონო ვაჭრობის შედეგად მიღებულმა შემოსავალმა 53 მილიონ 833,723 ლარი შეადგინა. უკანონო შემოსავლებისთვის კანონიერი სახის მისაცემად თანხების მნიშვნელოვანი ნაწილი ფორმდებოდა ხელფასისა და დივიდენდის სახით. ამ ფინანსური რესურსების გამოყენებით ბრალდებულებმა და მათთან დაკავშირებულმა პირებმა შეიძინეს დიდი ოდენობით უძრავი და მოძრავი ქონება. აღნიშნული აქტივები სრულად არის დაყადაღებული, საიდანაც მომავალში მოხდება ზიანის ანაზღაურება. საოჯახო კალათის პროგრამის მონიტორინგისთვის ერთიანი საინფორმაციო პლატფორმა ამოქმედდა. ელექტრონული კალათა მომხმარებლებს სხვადასხვა ქსელში საბაზისო პროდუქტებზე არსებულ საუკეთესო შეთავაზებებსა და ფასებს ერთ სივრცეში გააცნობს. საბაზისო პროდუქტების შესახებ საინფორმაციო პორტალს ikalath.gov.g's პრეზენტაცია კონკურენციისა და მომხმარებლის დაცვის სააგენტოში გაიმართა. ტებ გვერდზე განთავსდება საოჯახო კალათაში შემავალ 13 საბაზისო სასურსათო პროდუქტზე 12 უმსხვილეს ქსელში წარმოდგენილი საუკეთესო ფასი. მოქალაქეები შეძლებენ კატეგორიის მიხედვით მოძებნონ თუ სად შეიძენენ მათთვის სასურველ პროდუქტს საუკეთესო პირობებით და შექმნან საკუთარი კალათა, სადაც ასახული იქნება ფასების ჯამური მაჩვენებელი. პროგრამაში ჩართული ქსელები ვალდებულები იქნებიან სააგენტოს ყოველკვირეულად მიაწოდონ ინფორმაციას საოჯახო კალათის პროგრამაში შემავალ საბაზისო პროდუქტებზე არსებული საუკეთესო შეთავაზებებისა და ფასების შესახებ, რომელიც საინფორმაციო პორტალზე პროაქტიულად განახლდება. კონკურენცისა და მომხმარებლის დაცვის სააგენტომ წარმოადგინა საოჯახო კალათის ელექტრონული პორტალი ikalath.gov.g, სადაც განთავსებულია საქართველოში მოქმედ ლიდერ სუპერმარკეტების ქსელებში 13 დასახელების საბაზისო სასურსათო პროდუქტზე საუკეთესო შემოთავაზებები. პრემიერ-მინისტრის ინიციატივით და პარლამენტის სურსათის ფასების შემსწავლელი კომისიის დასმის საფუძველზე შესწავლილი იქნა FMCG-ის სექტორი კომპლექსურად და იქნა წარმოდგენილი მოკლევადიანი, გრძელვადიანი და საშუალოვადიანი სტრატეგია. მოკლევადიანი სტრატეგიის ერთ-ერთი ნაწილი იყო მარკეტების ქსელების მიერ ორგანიზება, ძირითადად სასურსათო პროდუქტებზე საუკეთესო შემოთავაზებები საკუთარ ქსელებში.
და ასევე მნიშვნელოვანი ნაწილი იყო ერთიან ელექტრონულ სივრცეში აღნიშნული შემოთავაზებების თავმოყრა, რადგანაც მოქალაქეებს ქონოდათ წინასწარ ინფორმაცია და გააკეთონ ინფორმირებული არჩევანი კონკრეტულ პროდუქტზე ან პროდუქტების ჯგუფზე ან 13 საბაზისო სასურსათო პროდუქტიდან სად არის საუკეთესო შემოთავაზება. ვფიქრობ, აღნიშნული პროექტი რომ ერთის მხრივ ხელშეუწყობს მოქალაქის ინფორმირებას და მათი მხრიდან ინფორმირებული არჩევანის გაკეთებას და მეორეს მხრივ ქსელებს შორის ეს მნიშვნელოვნად გაზრდის კონკურენციას, რადგანაც ინფორმაციას პორტალი იღებს ქსელებისგან და ისინი არიან მუდმივი განახლებების რეჟიმში და ყველა ვფიქრობ, რომ შეეცდება, რომ ძირითად საბაზისო სასურსათო პროდუქტებზე კონდეს საუკეთესო შემოთავაზება. ევროსაბჭოს საპარლამენტო ასამბლეაში დღეს საქართველოს შესახებ ანგარიშს განიხილავენ დოკუმენტში, რომელიც ოპოზიციის მოკავშირე პოლიტიკური ჯგუფების წარმომადგენლების მიერ მომზადდა, კვლავ მშავრდებულების უპირობო გათავისუფლება და პარლამენტის მიერ მიღებული კანონების გაუქმებაა მოთხოვნილი. რეზოლუციის მხარდასაჭერად სტრასბურგში იმყოფებიან ოპოზიციისა და NGO სექტორის წარმომადგენლებიც. ანგარიში საქართველოს ხელისუფლებაზე ზეწოლისა და შანტაჟის მცდელობად ფასდება სახელმწიფო გუნდში, როგორც საპარლამენტო უმრავლესობაში განმარტავენ დოკუმენტს ქართული საზოგადოებისთვის არავითარი ფასი არ აქვს. საქართველოს სულ საერთაშორისო იზოლაციაში იმყოფება, ამიტომ ეს პასესეს რეზოლუციის პროექტი დღევანდელი განხილვებით ამ იზოლაციის ნათელი გამოვლინება არის. სულ ცოტა ღიმილის მომგვრელია ამ ტიპის განცხადებები, იმიტომ რომ ჩვენ საუბარი გვაქვს ევროპის საბჭოზე, რომელიც უნდა იყოს და არის დემოკრატიის დაცვის ორგანიზაცია. ეს ორგანიზაცია, ამ ორგანიზაციის საპარლამენტო ასამბლეა პრაქტიკულად უგულებელყოფს და არ აღიარებს დემოკრატიას და დემოკრატიული წესით საქართველოს მოსახლეობის ნების გამოხატვას. ამიტომ აქ თავდება ყველაფერი, აქ არის წერტილი დასმული და ამით აჩვენებს, რამდენად არასერიოზულია ამ ძალების დამოკიდებულება დემოკრატიის მიმართ. ამიტომ აქ ამის იქით ჩვენ შეგვიძლია ვისაუბროთ ნებისმიერ თემაზე, მას შემდეგ, რაც ევროპის საბჭოს საპარლამენტო ასამბლეის ძირითადი პოლიტიკური ჯგუფების მხრიდან იქნება მკაფიოდ აღიარებული საქართველოს ნება. თქვენ იცით, რომ ევროსაბჭოს მანდატი ჩვენ დავტოვეთ. იმიტომ რომ იქ იყო ეს ორმაგი სტანდარტი, ეს გაუგებარი მოწოდებები, გარკვეული ლობისტური ჯგუფების მიერ დაორგანიზებული ეს შეხვედრები, ტექსტები, ჩვენი ქვეყნის გაშევება, ამიტომ ჩვენ დროებით პაუზა ავიღეთ. ამით ეთყობა სარგებლობენ მორიგჯერზე და ხებულობენ რეზოლუციას, რომელსაც, რა ვიცი, ჩალის ფასიც არ აქვს, ჩალის უფრო მეტი ღირებულება შეიძლება კონდეს. იმიტომ რომ უსამართლობით არის გამსჭვალული. ოპოზიციაში დაპირისპირება და ერთმანეთის მხილება გრძელდება. ნანუკა ჟორჟოლიანმა განცხადება ამჯერად ნიკა მელიას წინააღმდეგ გააკეთა. მისი თქმით, მელია მიხეილ სააკაშვილს მისი თანდასწრებით აგინებდა. შესაბამისად, მას ნაცმოძრაობის თავმჯდომარის პოსტი საკუთარი სურვილითაც უნდა დაეტოვებინა და პარტიის გაყოფა არ ეცადა. სააკაშვილის პარტიაში მელიას შესახებ საუბარი არ სურთ და მას გადაშლილ ფურცელს უწოდებენ. მართლ გუნდში კი განმარტავენ, რომ ოპოზიციაში არსებული დაპირისპირებებით ხელისუფლების ოპონენტები მოსახლეობას მათ რეალურ სახეს აჩვენებენ. მელია არასწორად მოიქცა მორალურადაც და ადამიანურადაც მიშასთან ახლა ეს ორჯერ ორი ოთხი და მე რადგან და პარტია გავლა მოდი შევთანხმდეთ რომ თავმჯდომარის დედას რო აგინებ შენ თვითონ უნდა წახვიდე იმ პარტიიდან თორემ მე ვიყავის ადამიანი რომელმაც საჯარო დაუჭირე მხარი ნიკას მაშინ იმიტომ რომ ფორმები იყო არასწორი მაგრამ ნიმიშო სააკაშვილს და როდესაც ჩვენ საჯაროდ ღია ცივცეში ხო და მათ შორის ჩემთან და ბევრ ადამიანთან რომელიც იცოდა რომ ამ შემთხვევაში მიშას მხარეს წარმოადგენდი ნიკა მელიასთან დაკავშირებით პარტიას ჰქონდა თავისი პოზიცია 2023 წლის შიდა არჩევნების დროს პარტიამ მიიღო გადაწყვეტილება და პარტიის წევრთა 55%-მა, სადაც 50000 ადამიანი ღებულობდა არჩევნებში მონაწილეობას, თავისი გადაწყვეტილება მიიღო, ამიტომ ეს გადაშლილი ფურცელი არის და ეხლა კვლავ ამ თემების აქტუალიზაცია არანაირ ჩვენს პარტიულ დღესასწაულში არ ჩნდება. საქართველოს მოსახლეობის დობაზე საუბარი ძალიან ხმამაღალი განაცხადია. ყველაფერი მე მგონი საზოგადოებისთვის არის ძალიან ცხადი. ამ პირებს შორის ეს ბჭყალებში გაუგებრობა არის ბუნებრივი. ასე იყო თავის დროზე, ასე მართავდნენ ქვეყანას და ასე იყო რომ ქვეყანა ჩაითრიეს და ჩაიყოლეს თავიანთ აი მეგოების დაპირისპირებაში თავის დროზე. ამიტომ ეხლა შეუძლიათ ერთმანეთს ებრძოლონ, გადააყოლონ ერთმანეთს თავიანთი პარტია თუ უნდათ, მაგრამ ეს კარგიც იქნება საქართველოს დემოკრატიისთვის და საქართველოს მომავლისთვის. სხვა მხრივ ნამდვილად არ არის საინტერესო ეს რაღაც შიდა დაპირისპირებები.
შინაგან საქმეთა მინისტრმა შიდა ქართლის პოლიციის დეპარტამენტის თანამშრომლებს ახალი ხელმძღვანელი წარუდგინა. რამაზ თათარაშვილმა აღნიშნულ თანამდებობაზე სერგი ბზიშვილი შეცვალა, რომელიც საქმიანობა საპატრულო პოლიციის დეპარტამენტის მცხეთა-მთიანეთის მთავარი სამმართველოს უფროსის პოზიციაზე გააგრძელებს. სულხან თამაზაშვილმა ახლა დანიშნულ დირექტორს პროფესიულ საქმიანობაში წარმატება უსურვა და დეპარტამენტის თანამშრომლებისგან რეგიონში პრევენციული საპოლიციო ღონისძიებების შესახებ დეტალური ინფორმაცია მიიღო. ბაგაბაღებში ახალი სააღმზრდელო წლისთვის რეგისტრაცია იწყება, რომელიც ელექტრონულად 3 ეტაპად თბილისის საბავშვო ბაგაბაღების მართვის სააგენტოს ვებ-გვერდზე წარიმართება. დღეს გამართულ მუნიციპალიტეტის მთავრობის სხდომაზე თბილისის მერმა განმარტა, რომ პირველი ეტაპი 6 ივლისს 10 საათზე დაიწყება და რეგისტრაციას გაივლიან თბილისში რეგისტრირებული სოციალურად დაუცველი ოჯახების შვილები, სპეციალური საგანმანათლებლო საჭიროების მქონე ბავშვები, ჩვილ ბავშვთა სახლის ბენეფიციარები, მარტოხელა მშობლის სტატუსის მქონე მოქალაქეთა შვილები, ასევე მრავალშვილიანი მშობლის სტატუსის მქონე მოქალაქეთა შვილები, სამხედრო მოსამსახურეთა ბავშვები, დედმამიშვილები და თანამშრომელთა შვილები. რეგისტრაციის მეორე ეტაპი 13 ივლისს დაიწყება და 19 ივლისის ჩათვლით გაგრძელდება. ამ ეტაპზე მუნიციპალიტეტის ტერიტორიაზე რეგისტრირებული ბავშვები დარეგისტრირდებიან. მესამე ეტაპი 20 ივლისს დაიწყება, რაც საყოველთაო რეგისტრაციას ითვალისწინებს. ეს ყაბალო ინფორმაცია 4-ზე მე ამით გამშვიდობები დაელოდეთ ჩვიცას დღის მთავარი სახლების შესახებ ანაშორდა პროცესად მოგიყვება წინკი პოლიტიკური პოსტი გელოდებათ ასე რომ არ გადავიდეთ.